ჩვენ ბრუნდებით ბულინგის თემით, ძალადობა ბავშვებში სკოლის პერიოდში და ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები არიან ნათია კუჩუყიძე, ფსიქოლოგი, ირაკლი კაკაბაძე, ინტერნეტ გაზეთ მასწავლებელი ჯის და ჟურნალ მასწავლებლის რედაქტორი და თორსტები ერთ პერიოდი სკოლის დირექტორის ბრძანდებოდით, შორინა ტყეშელაშვილი ბლოგერი და თამარ იმნაიშვილი მანდატორი. კაცრავად. დიდი ბოდიში ამერია. გითხარით, რამდენად აქტუალურია ეს თემა? ბულინგი? საკმაოდ აქტუალურია, თუმცა ამ ბოლო პერიოდში გახდა აქტუალური. აქამდე თითქოს ისე ითვლებოდა, რომ ეს ესე უნდა იყოს, რატომღაც მიღებული იყო ჩვენი ქართველებისთვის, მაგრამ ეს ბოლო პერიოდი საკმაოდ აქტუალურია. უკვე როგორც ჩვენი მხრიდან, ისევე მასწავლებლების და უფროსების მხრიდან ხდება გარკვეული ღონისძიებების ჩატარება, რომ აღმოიფხვრას. კარგით, აბა გითხარით ახლა ეს გარკვეული ღონისძიებები. გარკვეული ღონისძიებები პირველ რიგში ჩვენი სამსახურიდან იგულისხმება ის, რომ ფუნქციები როგორც აღინიშნა უკვე გვემატება, ანუ ჩვენი პირდაპირი მოვალეობა გახდება, რომ ესეთ შემთხვევაში, როდესაც აღმოვაჩენთ, თქვათ, როდესაც ხდება ბულინგი სკოლაში, ბულინგის მსხვერპლი გადავა მისამართად ფსიქოლოგთან, თუ მას სჭირდება დახმარება, თუ იმ დონეზე მივიდა, რომ უკვე ჩვენ სიტუაციას ვერ ვაკონტროლებს და სჭირდება სპეციალისტის ჩარევა, შესაბამისად ბულინგის გამტარებელსაც, როგორც წესი, მასაც პრობლემები აქვს ხოლმე, რადგანაც ბულინგს ატარებს, თუ ბავშვი ჩვენთან გაიხსნა იმ დონეზე, რომ გავედით პრობლემაზე და დავითანხმეთ სპეციალისტთან გადასამართებაზე ვახორციელებთ, ანუ უშუალო მოვალეობა გახდა ჩვენი. ანუ სკოლაში ფსიქოლოგები გყავთ? სკოლაში ფსიქოლოგები არ გყავს, ჩვენ სამსახურის ბაზაზე გაიხსნა ფსიქოლოგიური ცენტრი, სადაც მუშაობენ ფსიქოლოგები და სკოლიდან ნებისმიერ მანდატორს შეუძლია რეფერირება მოახდინოს მოსწავლეს. ალბათ ესეც ძალიან დიდი პრობლემაა, როდესაც არ არის სკოლაში ფსიქოლოგი. მე მგონი ნებისმიერ სხვა ქვეყანაში არის რაღაცა ოფიციალური სტანდარტი, რომელშიც შედის ის, რომ აუცილებლად სკოლაში უნდა იყოს ერთი ფსიქოლოგი მინიმუმ. ფსიქოლოგი მასწავლებელი და მანდატორი რაღაც ჯაჭვი უნდა იყოს. ყავს მანდატორი, მაგრამ არ ყავს ფსიქოლოგი. მე ხა ზოგადად აქ არის ადამიანური მასა, აქ არის ზოგადად ხედვაზე და პოლიტიკაზე, სახელმწიფო პოლიტიკაზე, რომ ყავს ფორმიანი ადამიანი სკოლაში, როდესაც არ ყავს ისეთი ინსტიტუტები, რომელიც აუცილებელია, რომ ყავდეს სკოლაში. აქ ახლა განათლების მინისტრის მოადგილე საუბრობდა ზუსტად ამაზე, რომ ჩვენ არ აქვს საშუალება ამის. მაგრამ აღმოჩნდება, რომ სხვა რაღაცების საშუალებები არსებობს რა სკოლაში დაუშვათ. აი მაგალითად ის რეფორმა, რომელიც დაწყებული იყო და უნდა გახორციელებულიყო, რომ სკოლა დაყოფილიყო რამოდენიმე ადმინისტრაციულ შენობად, თუნდაც დაწყებითი ცალკე, საშუალო სკოლა ცალკე დაუშვა და საბაზო სკოლა, აი ეს რეფორმაც რაღაცა ისეთ ეტაპზე შეჩერდა, რომ აღმოჩნდა, რომ ჩვენ ამის სახსრები არ აქვს, არამედ ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ანუ პოლიტიკის და ხედვის პრობლემა არის ის ბულინგი. აქ ძალიან კარგად ითქვა, რომ ცალკეული შემთხვევები სხვა რაღაცაა, მაგრამ ის რომ ჩვენს მენტალიტეტში და კულტურაში ეს არის და აი UNICEF-ის ბოლო გამოკითხვამაც ეს რაღაც კატასტროფული შედეგი მოუწოდა. 60% ამბობს, რომ ბავშვების ძალადობა ეს არის აღზრდის ერთ-ერთი ძალიან კარგი ხერხი. ხო, ნორმალიზება. რაც არის ყველაზე დიდი პრობლემა. ხო, მე ხოლმე უბრალოდ გავაკეთებ კომენტარს ამ თვალსაზრისით, რომ აი რაც შეეხებოდა იმას, რომ თითოეულ სკოლაში აუცილებლად უნდა იყოს ფსიქოლოგი, ან საერთოდ არ უნდა იყოს ფორმიანი ადამიანი, ხო? თუ გადავხედავთ ჩვენი უცხოელი კოლეგების გამოცდილებას, ნახავთ, რომ არ არის ასე ერთგვაროვნად საქმე იმათანაც კი. ანუ ახლა იყვნენ ჩვენთან ჩამოსული ნასროს ოფიცრები, რომლებმაც ჩაატარეს ტრენინგი და იმათთვის იყო ძალიან დიდი მოულოდნელობა, რომ არსებობს ცენტრი, ანუ მანდატური სამსახურის ბაზაზე, სადაც მუშაობენ კვალიფიციური კადრები, რომელთაც შეუძლიათ დახმარება გაუწიონ. ბავშვის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე, როგორც მანდატორს, ასევე პედაგოგს, რომ თქვა დაეხმარონ ისინი ბავშვს. არ იყვნენ მაკონტროლებლები, არამედ აღნიშნეთ. თუნდაც ახლა თქვენ საერთაშორისო გამოცდილება ახსენეთ, ახლა ამერიკაში შტატები არსებობს, სადაც იერარქიც აქვთ მანდატორებს. რა თქმა უნდა. აქ არის პრიორიტეტებზე დაუშვათ. ის პრიორიტეტები რაც ახლა დგას განათლების სისტემას, ქართული საქართველოს განათლების სისტემას. აი ამაზე ხოლმე საუბარი, თორე გამოცდილება სხვა ქვეყნებსა სხვა. მაგალითად, იმასაც გვიჩვენებს საერთაშორისო გამოცდილების დაუშვათ ისეთ ქვეყნები, როგორც არის ფინეთი, რომ საერთოდ შეიძლება ითქვას თავდაყირად დადგეს ფლენთის სკანდინავიური ქვეყნებიდან დაიწყო ზოგადად ბულინგის კვლევა. ან თვითონ ეს ტერმინები შემოვიდა იქიდან, ანუ რას ნიშნავს ბულინგი, რა არის, ხო? ეს არის ერთ-ერთი ფორმა ძალადობის, რომელიც თავში მოიცავს ადამიანის ერთი ან ადამიანთა ჯგუფის მიერ ცალკეული პიროვნების დევნას, შევიწროებას ხანგრძლივ დროის განმავლობაში.
ხო, აი ეს არის ახლა დღევანდელი განმარტება ბულინგის. და ძალიან აქტუალურია ეს თემა მათთვის დადგა ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისში და ჩვენთან ეხლა გახდა აქტუალური და ეს მე ძალიან მახარებს, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ, რომ ეს არის ძალადობა და ეს არ არის ნორმა და ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი იმასთან, რომ თქვათ გაუმკლავდეთ ამ პრობლემას. ეს ალბათ იმიტომ, რომ ოჯახში ძალადობაც ითვლებოდა ერთ-ერთ ნორმად და აქედან გამომდინარე ალბათ არ ჩანდა ეს პრობლემა. შედარებით ალბათ ეს იცვლება და ამიტომაც აღმოჩნდა, რომ ეს ბულინგი რეალურად თურმე საქართველოშიც არის პრობლემა. 2008 წლის ანალოგიური ის იყო იუნისეფის კვლევა, სადაც 80% მოსწავლისა პატარა მოსწავლებისაც და უფროსი კლასელებისაც თვლიდა, რომ მსხვერპლი იყო ძალმომრევების. კი ბატონო. ოჯახში ეს 2007-2008 წლის კვლევა არის, ეს ძალიან ახლოს მიერ ბავშვის დასჯის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მეთოდი იყო, ხან თმის დაკაჩვა, ხან მართლა სახაზავი გადამტვრევა. არის ბულინგის რისკი არის ის, რომ არის ძალიან შეუმჩნეველი და ზოგადად თვითონ ერთ-ერთი როლანდი ამბობს ესეთ რამეს, რომ ესე იგი არის სიჩუმი შეთქმულება თითქოს, იმიტომ რომ ესე იგი არის მოძალადე, თქვათ, ერთი ინდივიდი, მეორე ინდივიდი, რომელიც ამ ძალადობას ვერ უმკლავდება და არის კიდევ ადამიანი, რომელიც გარედან ამას აკვირდება და ისიც ვერაფერს ვერ ამბობს რაღაც მიზეზთა გამო, ხო? ანუ ყველანი არიან ჩუმად. ზოგადად ბულინგის მსხვერპლი ბულინგზე ძალიან ნაკლებად თუ ლაპარაკობს, არ ლაპარაკობს ზოგადად ამას. იმიტომ რომ მიუღებელია სოციუმისთვის. შეიძლება იყოს ეს, რომ აი ჩაშვება, ან ენა მიუტანა, ხო, ესეთი. და თან ეს იგი პედაგოგების განცდა არის ორგვაროვანი რაღაც. თან ბრაზობენ, რომ ამას ვერ უმკლავდებიან. თან დანაშაულის განცდა აქვს, რომ როგორ ვერ უმკლავდებიან, ხო? და ამ დროს ქმედება არ ხდება, ხო? და ჩვენ ახლა ახალი აი ამ რეფორმის ფარგლებში გვინდა რომ უბრალოდ მანდატური, რომელიც არის სკოლაში და რომელიც უზრუნველყოფს ფიზიკურ დაცულობას ბავშვებისას, ანუ იყოს იმ რეფერალურ ქსელში ჩართული, რომელიც ირეაგირებს ძალადობის შემთხვევაში და გადაამისამართებს იქ, სადაც თქვათ პედაგოგთან და მშობელთან ერთად. აი დღევანდელი მდგომარეობა რო ავიღოთ, ანუ როგორც სტატისტიკა ვნახეთ ჩვენ რამდენიმე სწორედ გადაცემის მომზადების წინ და იყო რომ მანდატურის შესulis შემდეგ დაახლოებით 70-დან 95%-მდე შემცირდა სხვადასხვა დანაშაულები თუმცა მე არ ვიცი ეს კვლევა სად არსებობს, ეს კვლევა არ მინახავს. ეს იყო ზეპირი განცხადება. სტატისტიკა. ხო, ეს კვლევა მე არ მინახავს ზოგადად, აი მე დაინტერესებული ვიყავი ამით და დაინტერესებული ვარ თემით. კვლევა არ მინახავს რომელმა ორგანიზაციამ ჩაატარა, როგორ ჩაატარა და სად ჩაატარა, ვის დაუკვეთეს. აი მე ვიცი რომ 2007 წელს იუნისეფს შეუკვეთა განათლების სამინისტრომ და მას ჩაატარა. აი მე ეს კვლევა ესე თვალნათლებ მხოლოდ შედეგები, ნუ წინა ასე ვთქვათ მენეჯმენტის დროს განათლების სამინისტროს მაშინ განცხადდა ეს 800-ად, მაგრამ მე კვლევა არ მინახავს სამწუხაროდ. ანუ თქვენი გადასახადიდან დღესაც იგივე მდგომარეობა რაც იყო. პრობლემა არის ის, რომ ჩვენ ვრეაგირებთ, თორე პრევენციას არსად არ ვატარებთ. ანუ პრევენცია არა გვაქვს. აი თუნდაც ის 5 წლიანებზე რო გვაქვს ჩვენ საუბარი. ჩვენ საუბრობთ, რომ 5 წლიანები არ შეიძლება რატომ, იმიტომ რომ იმ გარემოში რა გარემოთ ჩვენ გვაქვს და იმ სივრცეში რაც გვაქვს და ის რესურსები რაც გვაქვს, ამით ვერ უზრუნველყოთ 5 წლიანებს, თორე 5 წლიდან რო დავიწყოთ ჩვენ ზრუნვა ბავშვების სკოლისთვის მომზადებისთვის, ან მე პირველ კლასში, მეორე კლასში ეტაპობრივად ვიზრუნოთ იმ ღირებულებების ჩამოყალიბებისთვის, რომელიც მე არ გახდეს საჭიროებას იმისა, რომ ჩვენ ყავდეს სკოლაში დაუშვათ მანდატური ან ვიღაცა დაუშვათ სხვა ინსტიტუტი. აი ეს არ ხდება, ანუ პრევენციის არანაირი ზომები ჩვენთან გარდა იმისა, რომ დაუშვათ რამოდენიმე ჰუმანიტარულ საგანში პროგრამაში რაღაც არის შეტანილი მრავალფეროვნებისთვის, ტოლერანტობისთვის და ასე შემდეგ. ანუ ღირებულებების სისტემა, როგორც სკოლაში გვაქვს მორღვეული, დაუშვათ საგანმანათლებლო სისტემაში, ისევე გვაქვს გარეთ. ძალადობრივი ქცევის პრევენციას გულისხმობთ, ხო, ამ შემთხვევაში. სოციუმთან დაკავშირებით. ხო, იმიტომ რომ უკაცრავად შორენას მიდოკითხა და გააგრძელეთ, ანუ რეალურად ძირეული განსხვავება პრევენცია და რეაგირება, ხო? ხო, აი პრევენციასთან დაკავშირებით მე გავაკეთე. შემდეგ კი ბატონო. აი რაც შეეხება პრევენციას ძალიან რთულია პრევენცია სკოლის ეტაპისთვის, როდესაც ძალადობას უკვე ოჯახში აქვს, ოჯახიდან იწყება და ერთ-ერთ მისაღებ ნორმად არის საგრძელობით საქმიანობაში. და რა ქართული ანდაზა მახსენდება, შვილი გაზარდებ გამოგადგება მოყრა და რაღაც ეს ასპექტიც უდევს ძალადობის გავრცელებას, მე ვფიქრობ. დიდი მორბენალ კვიც. ან რაც ბავშვებიდან ხდება, აი ნეგატიური
აი ამ საფრთხეებს, იარაღის მიწება და შემდეგ უკვე სოციუმშიც უჭირს თავის დამკვიდრება, გარემოც ისეთია, აგრესიულია და ან თვითონ ხდება მოძალადე, ან თავად რჩება ძალადობის მსხვერპლი. ძირითადად როგორც სტატისტიკაც აჩვენებს, ეგრეთ წოდებული ძალადობის მსხვერპლი პოტენციური მოძალადი არის, რადგან ვეღარ ახერხებს ამ აგრესიის შეკავებას გამოსავალი. ძალიან დიდი გამოწვევა ეს, მე მგონი, საზოგადოებისთვის, ოჯახისთვის, სკოლებისთვის და მე ვფიქრობ პოზიტიური მხარე. ესე იგი, რაც შეეხება პრევენციულ ზომებს, ზოგადად ფსიქიკური სიჭანსაღის ეს მოდელი ხო, თქვა დელინკვენტური ქცევის პრევენციას ადრიდანვე იყო რამდენიმე წლის წინ დაიგეგმა, აი ესეთი მოდელი და სტრატეგია იყო განვითარებული, რომ ყოფილიყო მოხდენილი თქვა დელინკვენტური ქცევის პრევენცია, ხო? მოიცავს რამდენიმე დონეს. ანუ პირველი დონე არის უშუალოდ ინფორმირებულობა. ის რომ სახელი ერქმევა ამას, რომ ეს არის ძალადობა, ეს უკვე პრევენცია, ანუ ჩვენ რო აქ ვსაუბრობთ, ხო, ამაზე. ეს უკვე პრევენციის პირველი დონეა. ის რომ ინფორმირებულია, თქვა პედაგოგი, რომ ამას ქვია ძალადობა, ხო? თქვა იგივე ექიმი, იგივე მშობელი, რომ იცის, რომ აი ამის კეთება არის ამაზე ინფორმირებულობა, ეს არის უკვე პირველი დონის პრევენცია. მეორე დონის პრევენცია არის ის, რომ თქვა ტარდება დისკუსიები, ამაზე ადამიანები ლაპარაკობენ, მიმართავენ სპეციალისტებს, ხო? ანუ სკოლაში მართება მსჯელობა ამის შესახებ. იგივე თქვა ბავშვთა დაცვის ოფიცერი, არა, რომ გაიმართოს, ხდებით, ანუ ჩვენ ამ მიმართულებით მივდივართ. მე ხარ რაც ჩამოთვალეთ პრიორიტეტი, გეთანხმებით ყველაფერი. ამაზე მაქვს საუბარი. ჩვენ ამას რა ხდება ჩვენს რეალობაში? ხორცელდება თუ არა ეს? აი თუნდაც მშობელთა პედაგოგიზაცია. აი რასაკეთებს განათლების სამინისტრო, ან რასაკეთებს სხვადასხვა ინსტიტუტები მშობელთა პედაგოგიზაციის? მე შემიძლია გითხრათ რასაკეთებს ჩვენი ცენტრი ამასთან დაკავშირებით. ანუ ზოგადად ვიძახიათ თქვენ რასაც ხართ. კი ბატონო. ანუ თქვენ ეს სიჩუმე რო ახსენეთ სკოლის კედლებში, ეს ამ სიჩუმეში ჩვენთან რა ხდება და მასწავლებლები რამდენად არიან გადამზადებულები? ცენტრი, ანუ თავის მოიაზრებს ესე მეორე დონის პრევენციას და მესამე დონის პრევენციას, იმიტომ რომ მეორე დონის პრევენცია არის თქვათ, რასაც აკეთებს მანდატური, რომ მას შეუძლია დაკვირვება აწარმოოს, ფიზიკურად დაიცვას, ამოიცნოს, ხო, იდენტიფიკაცია მოახდინოს. არანაირად არ ნიშნავს, რომ მანდატურის ფსიქოლოგიზაციას არ ნიშნავს ეს, ხო? ეს ნიშნავს მისი კვალიფიკაციის ხალხია ეს მანდატურები, ესეც. აი თამუნავ თქვა. კი, თამუნავ, მაგრამ ანუ ეს რაღაცა კონკურსით ხდება, რომ აი ეს რომ საზოგადოებაც იცოდეს. ხო, კი ბატონო, თამუნავ. მე პირადად პროფესიით ფსიქოლოგი ვარ, თუმცა ჩვენთან არიან სხვადასხვა სპეციალობის მანდატურები, მაგრამ საერთო ჯამში ჩვენ გვაქვს გავლილი სხვადასხვა კურსი და დავიწყეთ საბაზისო მომზადების კურსი, გქონდა მე გადამზადების კურსი, გავლილი გვაქვს სოციმუშაკებთან სპეციალური ტრენინგი, როგორ უნდა მოხდეს გადამისამართება, პირველად სამედიცინო დახმარება, დღეს ამ წუთასაც პარალელურად ხდება კიდე ტრენინგები ტარდება, ძირითადად უკვე ფსიქოლოგიური კუთხით ტარდება, ანუ რამდენი ხანი გრძელდებოდა ეს თქვენი გადამზადების პროცესი? იყო სამკვირიანი, ორკვირიანი, ერთკვირიანი, ერთდღიანიც ვქონდა. პირადად თქვენ როგორ ფიქრობთ, მასწავლებელი რომელსაც ისწავლა 4 წელი, მას აქვს პრობლემა, რომ არ არის პროფესიონალი და უჭირს ბავშვთან დამოკიდებულება. რამდენად საკმარისი იქნებოდა თქვენთვის? თქვენ ფსიქოლოგი ხართ, რეალურად ჩვენ გაგვიმართლა თქვენ შემთხვევაში, მაგრამ როცა საქმე ეხება სხვა პროფესიის ადამიანებს, რომელიც პირველად მოდიან განათლების სისტემაში. უკვე თქვენ განათლების სისტემაში ხართ, ხო? აი როგორ ფიქრობთ, საკმარისია ეს გადამზადების პერიოდები? მე ვფიქრობ, რომ საკმარისია, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად გავიარეთ მომზადება, ანუ ყველა სფეროს შევეხეთ დაწყებული ადმინისტრაციული დარღვევებით, სისხლის სამართლის დარღვევებით, შესაბამისად ის საბაზისო ფსიქოლოგიაც გაიარეს მანდატურებმა, ასე რომ არის ნამდვილად არის საკმარისი. თან თავარი ის არის, რომ პარალელურად ყოველთვის ხდება ჩვენი გადამზადება, ანუ კვალიფიკაციის ამაღლება. ერთხელ გავიარეთ და გავჩერდით, ესე არ არის. აი დღესაც აქედან რომ მივდივარ, უნდა წავიდე ტრენინგზე. ანუ პარალელურად ყოველთვის მუდმივად ხდება წინსვლა. იცით რა არის, ახლა ვერ ვიტყვი ეს ერთმნიშვნელოვნად, რომ ამითი, ანუ ზოგადად ყველაფერი მოგვარებულია, ხო? არარეალისტურები ვიქნებით ამათ. უბრალოდ ის რომ პროცესი დაიძრა,
ის რომ სახელდება მოხდა, ის რომ შეიძლება მოხდეს ამაზე რეაგირება და არსებობს თქვათ პროფესიონალთა გუნდები, ის რომ არსებობს სარეფერალო ქსელი, რომელშიც ჩართულია როგორც სოციმუშაკები, იმიტომ რომ ბავშვი ხო არ არის მარტო არც ადამიანი არ არის მარტო ბიოლოგიური არსება, ხო, სოციუმშია, როგორც მიკროსოციუმში, ასევე მაკროსოციუმში, ხო? ის რომ თქვათ შეუძლია მოგმართოს შობელმა, ჩვენ არა მარტო ბავშვებთან მუშაობთ, არამედ მშობლებთან მუშაობთ და თვითონ სკოლიდანაც ხშირად პედაგოგებიც მოგმართავენ, რომ ამა თუ იმ შემთხვევაში როგორ გავუმკლავდნენ თქვა თავიანთ პრობლემებს, ჩვენ ღიები ვართ გახსნილები, ღიები ვართ კრიტიკისათვის ასევე და ანუ შეგიძლიათ ამ ნებისმიერ მომენტში, როცა ესეთი რამე ხდება, ანუ რაღაცა კრიზისია სკოლაში, ხო? პრობლემური ქცევა, როცა ხდება აღმოჩენა, ანუ ამისი, შეიძლება მე თქვათ გასაუბრება ძალიან ფრთხილად ეს ყველანაირად ვცდილობთ, რომ არ დავაზიანოთ. პირველი ჩვენი აი ესეთი პოსტულატი არის არ ავნო. ხდებით? და არ გადავწყვიტოთ თქვათ სხვის მაგივრად რაღაცა პრობლემა, იმიტომ რომ ამაზე ორიენტირებული ან ჩვენ ცენტრი არ არის, ხო? და არ იყოს კიდე სადამსჯელო ღონისძიება ჩვენს ცენტრში გადმომისამართება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გაჟღერებულა ეს კიდევაც პედაგოგებისგან, ახლა ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით, რომ იცით, ახლა ბავშვს მაგალითად ესეთ მე ამას ამბობენ ბავშვები, რომ ახლა გაგიშვებს ფსიქოლოგიურ ცენტრში და ანუ სანდრედის სკოლით. ხო, ეს ხო, მაგრამ ახლა არის ესეთი, რომ ან დამსჯელი მოდელი ზოგადად ესეთი არსებობს ჩვენ სოციუმში, აი მტრის ხატები, ხო, აი ყველა მტერია თქვა, ვინც რაღაცა ჩემს პირად პრობლემაში ერევა და ეს არ არის მარტო განსაკუთრებით მტკივნეულია ეს იმ ბავშვებისთვის, რომლებიც სწორედ სკოლის ასაკში არიან, განსაკუთრებით ალბათ 13-14 წლის ბავშვების ისედაც ყველაფერს და ყველას მე მგონი ტრადაღი. დამახასიათებელია ბულინგის პრობლემა. მიუხედავად ამისა, აი პრობლემასთან მიმართებაში უკაცრავად ჩვენი საზოგადოება მგონია, რომ დაახლოებით იცით როგორ პოზიციაში დგას, აი მხატვრულ ფილმებში როა, რომ ძალადობის კადრები როცაა და ეხლა თქვენ ძალადობის კადრების ნაცვლად ნახავთ პეპლების ფარფლს. დაახლოებით პეპლების ფარფლს გვაყურებინებენ ჩვენ რეალურად პრობლემაზე არ ვსაუბრობთ. საუბარიც არ არის საკმარისი ლოზონგური საუბარი მხოლოდ არა. აი ლოზუნგების დონეზე გვიყვარს ხშირ შემთხვევაში საუბარი. აი მოდი თანმიმდევრულად მიყვეთ, რომ აი როგორ შეიძლება რეალურად, აი როგორ წარმოგიდგენიათ თქვა აი დავიწყოთ თქვენგან აი ამ პრობლემის. აუცილებლად მოთქვა რომ ეს ძალიან დიდი პრობლემა და თემა, რომელზეც ესე ერთი ახლა ჩვენ ზედაპირულად ვერ ვისაუბრებთ და რაზეც ვსაუბრობთ, ეს არის ზევით ზედაპირზე ამოყრილი პრობლემები. პირველ რიგში აი რაც თქვი, ეს უნდა იყოს ეტაპობრივი ხედვით გაკეთებული ყველაფერი და არ შეიძლება მხოლოდ რეაგირებაზე იყოს ორიენტირებული. იმიტომ რომ სკოლაში თუ ჩვენ გვყავს დაუშვათ მანდატური და რომ ეს გაამართლოს ამ მანდატურა და ღმერთმა ქნას რომ გაამართლოს და დაუშვათ მოხდეს სკოლაში აღმოფხრა იმ ძალადობრივი დაუშვათ რაღაცა თუნდაც ჯგუფების თუნდაც მასწავლებლების ხო ჩვენ სკოლის გარეთ გვაქვს უდიდესი სივრცე სადაც ამის დაფარვა დაუშვათ სკოლაში შეიძლება მოხდეს მაგრამ სადღაც გარეთ იფეთქოს და ეს არა მხოლოდ დაუშვათ გარემოს გარეთ აფეთქებაზეა საუბარი. ზოგადად ეს გროვდება და სადაც იფეთქებს ხოლმე. ხა ძალიან ცუდი შედარება შეიძლება გავაკეთო, მაგრამ კარგი პარალელი იქნება 17 მაისი. ეს 17 მაისის ეს აგრესია და ძალადობა სადღაც გროვდებოდა. ეს ამ განათლების სისტემაში გროვდებოდა, ეს ამ ოჯახებში გროვდებოდა და იფეთქა. რეალურად ძალიან ხშირად ირღვევა განათლების ზოგადი კანონი რელიგიის სკოლის ურთიერთობებს. ხშირად აი რეაგირებაზე ესეთი დიდი აქცენტის გაკეთება ჩვენ არანაირად არ გვიწყობს ხელს მომავალში ამ პრობლემის გადაწყვეტას. იმიტომ ეს პრობლემა იფარება რეაგირებით. ამიტომ ვიძახები პრევენცია. ეხლა ეს პრევენცია რა არის? ეხლა ძალიან ისეთ სიტყვა, მაგრამ აქ არის პრევენცია, უნდა მოხდეს ძალიან ბევრი ხედვების გაერთიანება და ამ ხედვების გადანაწილება დროთა ვითარებაში. ეს ძალიან ეხლა ისეთ რაღაცა, რომ საერთოდ განათლებაც ძალიან შორეული პერსპექტივაა. ჩვენ შედეგს ვიღებთ გვიან. ეს გვინდა თუ არა, ეს ყოველთვის. და ეხლა თუ ჩვენ მხოლოდ ტესტირების შედეგზე ვართ ორიენტირებული და აღზრდაზე არა, ეს სხვა თემა. განათლების შედეგებს, რაც აღზრდა ქვია, ეს არის ძალიან შორეული პერსპექტივა და შორს ვიღებთ ამის შედეგებს და ამიტომ რომ შეიძლება ჩვენ ძალიან ბევრი დროის და ენერგიის ხარჯვა მოგვიწიოს ეხლა ამ რაღაცაზე, მაგრამ შედეგს მივიღებთ. ანუ ჩვენ თუ გადავანაწილებთ ამ ჩვენ შრომას და ენერგიას და დავარქმევთ ალბათ პრევენციად პროგრამებში, სკოლის სტრუქტურაში, დაუშვათ ზოგადად გარემოშიც, გარემო ძალიან ბევრს ნიშნავს, ხა თქვენ ძალიან კარგად აღნიშნეთ და გეთანხმებით, რომ პირველ კლასში იგივე გარემოა, რაც მე-12 კლასში აქვს მოსწავლეს. ყველაფრით და იგივე შენობაში სწავლობს, იგივე მასწავლებლები ასწავლიან და ნუ ეს კიდე ის არის ადამიანური რესურსების პრობლემა ყველგან რო გვაქვს, რა თქმა უნდა, ყველაზე მეტი სკოლაში.
ანუ პრობლემები ძალიან ბევრია და აქ უპირველეს ყოვლისა მე მაინც მგონია რომ არის სახელმწიფოს პოლიტიკის და ნება თუ იქნება ნება იმისა იმიტომ რომ არიან მასშტაბური იყვნენ და ამბობენ რომ 75 ლარზეც ვიმუშავებთ ანუ არიან ესეთ მასშტაბური კი ჩვენ აქაც გვაქვს ძალიან დიდი კრიზისი იმიტომ რომ ახალგაზრდა თაობა არ მოდის პედაგოგებად აქ სტატუსის გამო იმიტომ რომ არა ისინი ხო არიან და მაინც ხო ტოვებთ იმათ თავიანთი შედეგის და მიუხედავად თავიანთი დაუშვათ ცუდი შედეგების და მიუხედავად ტოვებთ ხო მაინც მუშაობენ იმიტომ რომ შემსრულებლები არ გაქვთ ხო ეგეც სხვა რესურსი არ არის და ის ადამიანი ეს არის ძალიან კონსერვატორიული საზოგადოება მასწავლებლებს რომელსაც არ უნდა პროფესიული განვითარება არ უნდა თulis რომ მას დიდი გამოცდილება აქვს ყველაფერი იცის მას ყველაფერი შეუძლია და აი მასწავლებლებმაც თქვენს აქ რომ რო იცის წერა კითხვა გონიათ რომ ის შედეგი მიღწეულია რა და იმის იქით მე აღარ ხედავენ ანუ აქ პიროვნული ფაქტორები ანუ აი რამდენი თემას შევეხეთ ძალიან ბევრი წამოდის ჩვენი დრო ამოიწურა და ეს თემა იმდენად მნიშვნელოვანი და აქტუალურია რომ გადაცემაში უნდა განვავრცოთ ეს გამუდმებით დაუბრუნდებით განათლებას და ყველა იმ პრობლემას რაც დღეს ვლაპარაკობდით ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს ჩვენ კი ხვალ 12 საათზე ისევ თქვენთან ვიქნებით ხვალ